ეს არის ჩემი ციგნის პრეზენტაცია არტარიაში. ეს არის ჩემი მოთხრობების კრებული, რომელიც არის პროზაული კრებული, აერთიანებს ოთხ მოთხრობას. პრეზენტაციამ ჩაიარა არაჩვეულებრივად, შვიდ მეგობრულ გარემოში, რაც თავარი ამ არაჩვეულებრივ სივრცეში. ერთხელ მე დიდი მადლობა გადავხადო არტარიას და ორგანიზატორს ნატალია გაგნიძეს, მე დიდი მადლობა გადავხადო დღევანდელი დღისთვის და დიდი მადლობა ყველა მოწვევებისთვის.